ქინაცვალე დაიქო როგორ დაგიცვა ხედავენ ისო ცხოვრებაში პირველად აურონეტა მოვიდეს რა კუჩო კუჩო კისო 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 კისა კისა ხეობა გააგდეთ ალექსანდრე რა მის არის შეჭამა და ვაიმე მოვა ის მოიწეს ახლა მაგარი დადის რა ვეფხვია ვეფხვი ხო ამობაში იქ პანტერაა ელენე პანტერა არ უნდა შეხედე მაგარი როჟაა ჩემი ეგა როჟა ხარა პანტერა მას აქვს ყავი თუ მოვიდა მოხარი Thank you.